თქვენთვის გახდა ცნობილი გუშინ და დღეს დილით. კიდევ ერთი ახალი ფაქტი გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი, რომლის შესახებაც მე პირადად და ჩემო პოლიტიკურ ორგანიზაციამ ერთი წლის წინ გააკეთა გაცხადება. საქმე ეხება სერგო თეთრაძის მკვლელობას, რომელიც ბაჩო ახალაიამ მეგის ქარდავამ ჩაიდინეს ერთი წლის წინ და ჩვენი მოქალაქე სერგო თეთრაძე წამებით გამოასალმეს სიცოცხლეს. დღეს უკვე თელმა მსოფლიომ და საქართველომ იცის, რომ ეს საშინელი დანაშაული ჩაიდინა სორეთ ბატონმა რუხაძემ, კონკრეტულად მეგის ქარდავას და ბაჩო ახალაიას დავალებით. მე მინდა განვაცხადო, რომ კოალიცია ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება მოითხოვს შინაგან საქმეთა მინისტრის ბაჩო ახალაიას მეგის ქარდავას თანამდებობებიდან გადაყენებას და მათ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში მიწევს. სერგო თეთრაძის ოჯახს მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო დათო თეთრაძეს მის შვილს, რომ მთელი ქართული საზოგადოება დღეს დგას მათ გვერდით. სერგო თეთრაძე მამამისი იცავდა საკუთარ ღირსებას, იცავდა ქართველი კაცის ღირსებას, ჩვენი მოქალაქის ღირსებას და ის შეეწირა ღირსეულად ამ საქმეს სწორედ ამ ტირანული ხელისუფლების ხელში. ამიტომ ვაძლევთ მათ პირობას, ყველა მთელი საზოგადოება, რომ არც ერთი დამნაშავე ამ საშინელი დანაშაულის ჩადენაში და ასევე იმ წამების სისტემის შექმნაში არ დარჩება დაუშვებელი. ყველა აგებს ქართული მართლმსაჯულების წინაშე პასუხს. ეს არის გაცხადება, რომელსაც მე, ერთ-ერთი ლიდერი ქართული ოცნების, ვაკეთებ მთელი ჩემი კოალიციის სახელით და მოუწოდებ საზოგადოებას აქტიურად ჩაებან წამების ინსტიტუტის დამარცხებაში ჩვენ ქვეყანაში და 1 ოქტომბერს ყველამ ერთად გამოუტანოთ განაჩენი ამ კრიმინალურ რეჟიმს, სააკაშვილის კრიმინალურ რეჟიმს.